ძალიან მომწონს ეგრეთ წოდებული კამერტონის კონცეფცია, რომელიც ამ წიგნის ფაქტობრივად შუაგულში მაქვს მოთავსებული, როგორც თვითრეგულირების უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი. ეს არ არის მხოლოდ მუსიკალური ინსტრუმენტი და რკინის საგანი, ეს ასევე ეგზისტენციალური სიბრძნეა. ის იწყება ერთიდან, შემდეგ იყოფა ორად და საკუთარ რეალიზაციაში, ანუ როდესაც დაარტყამ, გამოყოფს ეტალონურ ნოტა ლას და ამ ნოტის ირგვლივ შესაძლებელია მთლიანი ინსტრუმენტის აწყობა. ჩვენ ყველანი ვართ მენეჯერები. ყველანი რაღაცას ვქმნით, ვაორგანიზებთ და ვმართავთ საკუთარ ცხოვრებაში, სამსახურში თუ ბიზნესში. მე მინდა რომ შევთავაზო ქართულ მენეჯმენტს კამერტონის კონცეფცია, როგორც თვითრეგულირების, გუნდის ფორმირების და რეგულირების მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი. ასევე ცნობილია, რომ ნებისმიერ სივრცეში არსებობს ეგრეთ წოდებული რეზონანსული სიხშირეები და ადამიანი, რომელზეც მე ამ წიგნში ვსაუბრობ, ამ ტექნიკის საშუალებით ხედავს ამ კოორდინატებს და თვითონაც კამერტონივით შედის რეზონანსში იმ სივრცესთან, რომელშიც ის იმყოფება.